გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ესე იგი ჩვენ არაფერს არ ვსწავლობთ. დღეს უნდა გესაუბროთ ონლაინ გაკვეთილებზე. გერმანული ენისა და ინგლისურის ონლაინ გაკვეთილებზე. ესე იგი, ვისაც გსურთ გერმანული ენისა და ინგლისურის სწავლა, ოღონდ ონლაინ, რა თქმა უნდა, რადგან მხოლოდ და მხოლოდ ვატარებ ონლაინ გაკვეთილებს, ვისაც გსურთ ამ ორი ენის სწავლა, გერმანულის ან ინგლისურის, შეგიძლიათ მე მომწეროთ, ან Instagram-ზე შეგიძლიათ მომწეროთ, ან შეგიძლიათ WhatsApp-ში მომწეროთ, აი აქ ეკრანზე ახლა ნომერსაც ხედავთ. მომწერეთ პირობებთან დაკავშირებით. ვისაც გსურთ გერმანულის სწავლა მომწერეთ, ვისაც გსურთ ინგლისური ენის სწავლა მომწერეთ. რადგან ძალიან ბევრი მეკითხება, კომენტარებში ძალიან ბევრი წერს, ვატარებ თუ არა ანუ ონლაინ კერძო გაკვეთილებს, დიახ, ვატარებ და ამიტომაც დღეს მინდოდა რომ მხოლოდ აი ამაზე მესაუბრა. ვისაც გინდათ ონლაინ გაკვეთილები, მომწერეთ გერმანული ან ინგლისური, რადგან ორივე ენას ვასწავლი და გაკვეთილებს ვატარებ. ოღონდ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მხოლოდ ონლაინ გაკვეთილებს ვატარებ, ამიტომ ვისაც ონლაინ გაწყობთ და გინდათ ონლაინ ენის სწავლა, მომწერეთ. ყველას წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით. კარგად.